მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. მე მისი წამყვანი ელენა ტრეხლებოვა ვარ. ჩვენი დღევანდელი ეთერი ეთმობა ხალხის პარტიას და ჩვენი სტუმრები არიან ხალხის პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი, ხარაგაულის რაიონის გამგებლობის კანდიდატი როინ ხიჯაკაძე და თავისუფალი საქართველოს გენერალური მდივანი ალექსანდრე შალამბერიძე. მოგესალმებით, გმადლობთ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით. ჩვენი გადაცემის მთავარი თემა იქნება, რა თქმა უნდა, არჩევნები, სულ უფრო ნაკლები დრო რჩება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პოლიტიკური პარტიების საარჩევნო რეგისტრაციის პროცესი დაასრულა და ოფიციალური მონაცემებით 26 პოლიტიკური გაერთიანება დარეგისტრირდა, 6 უარი ეთქვა რეგისტრაციაზე და ამ დროისთვის დარეგისტრირებულია 4 საარჩევნო ბლოკი. ხალხის პარტია, როგორც ვიცი, დამოუკიდებლად იღებს სამარჩევნებში მონაწილეობას, რატომ არ მიიღეთ გადაწყვეტილება ბლოკში შეერთების შესახებ? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მინდა საზოგადოება მიცოდეს ამის შესახებ, რატომ არ მოხდა ხალხის პარტიის შესვლა ბლოკში არასაპარლამენტო ოპოზიცია, კახაკუკავა ფიქრია ჩიხრაძე. ეს განპირობებული არის მინდა ტექნიკური ხასიათის მიზეზით. მოგეხსენებათ, ხალხის პარტიას წინა საპარლამენტო არჩევნებზე არ ჰქონდა მონაწილეობა მიღებული და თუკი ბლოკში გაერთიანდება სუბიექტი, რომელიც არ მონაწილეობდა წინა არჩევნებში, შესაბამისად დგება საარჩევნო ნომრის ხელახლა არჩევის საკითხი. ეს ერთი შეხედვით არის მინდა ტექნიკური ხასიათის საკითხი, მაგრამ მეორეს მხრივ იდენტობა, იდენტიფიკაცია პარტიისა, ბლოკისა, ცნობადობა საზოგადოების თვალში მნიშვნელოვან წილად არის განპირობებული ნომრით. მოიხსენებათ, ამ შემთხვევაში არასაპარლამენტო ოპოზიცია არჩევნებზე გადის და მისი ნომერი იქნება ერთი, ნომერი პირველი. შესაბამისად, ხალხის პარტიას, ასე ვთქვათ, უფრო კომფორტული იქნებოდა, თუკი გაერთიანდებოდა ბლოკში. შემოთავაზება ამასთან დაკავშირებით იყო და იყო შემოთავაზება, რომ დავუშვათ, აგვერჩია ახალი ნომერი და არ ყოფილიყო ეს ნომერი პირველი, მაგრამ და ამის სანაცვლოდ ჩვენ მიგვეღო დავუშვათ დაფინანსება არჩევნების შემდეგ ხალხის პარტიას, მაგრამ ეს ორმხრივი დათმობის საფუძველზე მოხდა. ხალხის პარტია დამოუკიდებლად მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში, თუმცა სულად იქნება გაზიარებული არასაპარლამენტო ოპოზიციის მიდგომა და დამოკიდებულება და შესაბამისად ხალხის პარტიის ის რესურსი, რომელიც არჩევნებში იქნება დაფიქსირებული, იმოქმედებს არასაპარლამენტო ოპოზიციასთან ერთობლივად, თუმცა სხვადასხვა სუბიექტები, მაგრამ საარჩევნო პროცესში იქნება აბსოლუტური ჰარმონია ამ ორ სუბიექტს შორის. მადლობა, ბატონო ალეკო. თავისუფალ საქართველოს როგორ ვიხილავ ჩვენ ამ არჩევნებში? იცით, რომ ჩვენ გავაკეთეთ, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს, ულოცავ გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულს, გილოცავ თქვენს. მინდა თქვა, რომ ჩვენ ვართ არასაპარლამენტო ოპოზიცია, როგორც როინ მაგალითად საარჩევნო ნომერი პირველი არის, ბიულეტენში ჩვენი ნომერი იქნება პირველი და მინდა თქვა ის ამბავიც, რომ ჩვენ ხალხის პარტიასთან გვექნება მემორანდუმი, გავაფორმებთ, რომელიც აი ეს არჩევნების დროს გვექნება შეთანხმებული მოქმედების ყველა პირობა, რათა ჩვენ აი ამ პროცესში, ამ რთულ პროცესში არ დავაზიანოთ ერთმანეთი და ერთობლივად ვიბრძოლოთ გამარჯვებისათვის. მე ვლაპარაკობ გამარჯვებისათვის, იმიტომ რომ ერთადერთი ბლოკი, რომელიც დაფიქსირდა დღეს, ეს არის არასაპარლამენტო ოპოზიცია, კახაკუკავა ფიქრია ჩიხრაძე, რომელშიც შედის თავისუფალი საქართველო და ახალი მემარჯვენეები, არის ერთადერთი ბლოკი, რომელმაც გამონახეს საერთო ენა და გააკეთეს არჩევანი ერთობის მხარდასაჭერად. თქვენ ჩამოთვალეთ, სწორად ბრძანეთ, 32 სუბიექტი ჰქონდა შეტანილი, 3 მაისამდე იყო ეს ვადა, მათ შორის 6-მა ვერ მიიღო რეგისტრაცია, 26-მა მიიღო რეგისტრაცია და ბლოკი არის ქართული ოცნება, რომელიც არის სახელმწიფო ბლოკი, არის ბლოკი ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც პრობლემა წარმოეშვა ზუსტად იმიტომ, რაზეც როინ ლაპარაკობს ახლა ნომერთან დაკავშირებით და ისინი დაკარგავენ საარჩევნო ნომერს და ეს განმეორება იქნება, როგორც დაკარგა 7 ნომერი ოცნება 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებში და მიიღო 51 ნომერი და ჩვენ არასაპარლამენტო ოპოზიცია დანარჩენმა სხვა პარტიებმა ვერ მოახერხეს გაერთიანება. ჩვენ გვქონდა ძალიან ბევრი მოწოდება გაერთიანებისაკენ, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ შევძლეთ გაერთიანება და ვფიქრობ, ჩვენი მოსახლეობაც მიხვდება აი ამ გაერთიანების სიკეთეებს, როდესაც ის საარჩევნო ურნასთან მივა.
Ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების უწყებათა შორის კომისიას და შვიდ არასამთავრობო ორგანიზაციას შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც საარჩევნო აგიტაციას და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას ახლავს. ცესკოში ასევე აცხადებენ, რომ ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას შეუძლია მემორანდუმთან მიერთება. თქვენ როგორ აფასებთ ზოგადად ამ ფაქტს და ხომ არ იგეგმება თქვენი ჩართვა ამ მემორანდუმში? Memorandumis გაფორმება თავისთავად დადებითი მესიჯი არის საზოგადოებისთვის და იმ ორგანიზაციებისთვის, რომლებიც უერთდებიან ამ ორგანიზაციებს. ზოგადად ეს არის დადებითი დამოკიდებულება სამართლიანი არჩევნების ჩატარებისადმი. თუმცა აქ მნიშვნელოვანი არის ერთი რამ: ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შესაძლებლობა გააჩნია მხოლოდ და მხოლოდ სახელისუფლებო ძალას და კოალიციას, რომელიც ხელისუფლების სახელით ღებულობს არჩევნებში მონაწილეობას. მიუხედავად იმისა, რომ ეს მემორანდუმი გაფორმდა და მას შეუერთდა ხელისუფლების სახელისუფლებო კოალიცია, ადგილებზე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების და ვითარებისადმი შესაბამისად გადალაგების გადაწყობის შემთხვევები არის, მათ შორის ეს არის ხარაგაულში, ამასთან დაკავშირებით ჩვენ უწყებათ შორის კომისიაზე გვექნება საუბარი. Და მიერთება რაც შეეხება უშუალოდ ხალხის პარტიასთან მიმართება, შემიძლია გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ჩვენ უერთდებით, ჩვენ ამ მემორანდუმს მიერთებული ვართ ჩვენი მოქმედებებით, ჩვენი ქმედებებით, რაც არჩევნებთან დაკავშირებით თვალვლენთ და მივესალმებით ყველა იმ ორგანიზაციას, იმ საარჩევნო სუბიექტს, არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც არჩევნებში ამ სულისკვეთებით მოდის. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ვითარება კეთრად არის გაუმჯობესებული. აქედან შემიძლია უთხრა ადგილებზე ადმინისტრაციის წარმომადგენლებს, საჯარო მოხელეებს, რომლებსაც სახელისუფლებო კოალიციის ადგილობრივი წარმომადგენლები ასე თუ ისე იყენებენ, ცდილობენ გამოიყენონ. აქედან შემიძლია უთხრა, რომ ცენტრალური ხელისუფლების დამოკიდებულება, უწყებათშორისი კომისიის დამოკიდებულება, ცენტრალური საარჩევნო კომისიის დამოკიდებულება რამდენადაც ჩანს არის მკაცრი და ყველა ვინც შეეცდება რაიმე უკანონო გზით ხელისუფლებისადმი დახმარება ან ნებისმიერი სხვა საარჩევნო სუბიექტისადმი უკანონო თანადგომა გამოავლინოს ან გამოავლენს, კაცრად იქნება დაჟილი და მკაცრი აგირება იქნება არა მარტო ჩვენგან, უპირველეს ყოვლისა ეს იქნება ხელისუფლებისგან. ამას იმიტომ ვამბობ, რომ მიუხედავად იმ მემორანდუმისა, რასაც თქვენ ამბობთ, ადგილებზე კვლავ შეინიშნება ადგილობრივი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და ხშირ შემთხვევაში, უფრო ხშირ შემთხვევაში მცდელობა გამოყენების. ჩვენ სასახად მხარს უჭერთ ამ პროცესს და ჩვენ მოვაწერთ ხალხს, როგორც იქნა გამოცხადებული, როგორც იყო გამოცხადებული. და ამასთან ერთად მინდა ვთქვა, იმერეთში პრემიერ-მინისტრის ჩასვლა იყო ამის, ესე იგი, დადასტურება, რომ ხელისუფლება აპირებს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას. მან იმერეთში გამოიყენა ეს ადმინისტრაციული რესურსი, როდესაც ქართული ოცნების მიტინგზე, სადაც დასახელებული იქნენ რაიონის გამგებლები იმერეთის რეგიონის, იქ გამოყენებული იქნა ადმინისტრაციული რესურსი და ქუთაისის წყალმომარაგების საკითხი გადაწყდება. ანუ ეს არის ხელისუფლების ჩარევა, ეს არის საარჩევნო კოდექსის ჩარევა, ეს რომ ყოფილიყო თქმული აი 41 ნომრის გარეშე, გარდა სადაც საარჩევნო პროცესისადმი მიზნული მიტინგი იმართებოდა, გასაგები იქნებოდა. მაგრამ როდესაც 41 ციფრის ქვეშ ეს ყველაფერი ხდება, ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და ფიქრობ, უკვე უნდა დაისაჯოს ზუსტად ქართული ოცნება იმისათვის, რომ ის ადმინისტრაციულ რესურსს ბოროტად იყენებს და ამით არჩევნებზე გავლენას ახდენს. თქვენი აზრით, ვინ შეუძლია ყველაზე კომპეტენტური მონიტორინგი გაუწიოს ამ პროცესს? არასამთავრობო ორგანიზაციებმა თავადსა ეს კომ თუ დაუშვათ შესაძლებელია რაიმე უწყებათაშორისი კომისიის შექმნა, რომელიც აი კონკრეტულად ამ მიმართულებით იმუშავებს? მე ვფიქრობ, რომ უწყებათაშორისი კომისია ეს არის გადმონაშთი იმ ტერორისა, რომელიც ნაციონალური მოძრაობიდან მოდიოდა. ანუ როდესაც ჩვენ უწყებათაშორისი კომისია გაქვს, ეს ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს. ამავე დროს ხელისუფლების წარმომადგენელია თავად უწყებათაშორისი კომისიის თავმჯდომარე ხალბატონი თიაწულუკიანი. ანუ არის ინტერესთა თანხვედრა, ანუ არ არის ინტერესთა კონფლიქტი არის. ანუ ასეთ შემთხვევაში იქნება გამოყენებული ყოველთვის უარყოფითად და მე ვფიქრობ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი.
არასამთავრობო ორგანიზაციების ეს წამოწყება არის ძალიან მნიშვნელოვანი და პოლიტიკური პარტიების ჩართულობა განსაკუთრებით ოპოზიციური პარტიების და არასაპარლამენტო ოპოზიციის ჩართულობა ამ პროცესში მიგვიყვანს იმ შედეგამდე რომ ამ ქვეყანაში შესაძლებლობა იქნება სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარებისა. ვეთანხმები ალეკოს ერთ საკითხში რომელთაც დაიწყო უწყებათაშორისი კომისიის არსებობა, უწყებათაშორისი კომისიის არსებობის საჭიროება თავისთავად იმის აღიარებას ნიშნავს, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ალბათობა დიდია და თუ ეს ასეა, სამამისად ეს იმას ნიშნავს, რომ არსებობს ნება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებისა და ეს ნამდვილად არის გადმონაშთი და გადმონაშთი არა ერთჯერადი, არამედ ეს პერმანენტულად ხდება, რაც საქართველოში გვახსოვს ასე თუ ისე დემოკრატიული ნიღბისქვეშ ჩატარებული არჩევნები. სხვა ნებისმიერი სახის უწყებათშორისი კომისიის შექმნა პრინციპში გამორიცხულად მიმაჩნია, იმიტომ რომ თუ ამ კომისიის წევრები იქნებიან ისინი, ვინც არ იქნება იმ მაღალი სახელისუფლებო შტოების წარმომადგენლები, რომლებიც დღეს შედიან კომისიაში, შესაბამისად ისინი ვერ მოახდენენ გავლენას არსებულ ცუდ შედეგზე. შესაბამისად რჩება ერთადერთი გზა, როგორც ალეკომ თქვა, ეს არის არასამთავრობო სექტორის სამოქალაქო საზოგადოების მკაცრი კონტროლი, რასაც ჩვენ ამ ბოლო პერიოდში ასე თუ ისე ვხედავთ. ყოველ შემთხვევაში მცდელობა, რომ გავლენა მოახდინოს არასამთავრობო სექტორმა და რაც ჩარჩოში მოაქციოს ხელისუფლების მოქმედება, ნამდვილად არის და ეს მისასალმებელია. როგორც ჩვენ ვიცით, ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დაახლოებით ორ კვირაში ერთხელ იმართება შეხვედრები პოლიტიკურ პარტიებთან, მათ აცნობენ ინფორმაციას მზადების შესახებ და სხვადასხვა დეტალებს. ასევე, როგორც ვიცით, განიხილება საუბნო საარჩევნო კომისიების დააკომპლექტების პროცედურები. რამდენად კმაყოფილი ხართ ამ პროცესით და ზოგადად თქვენი აზრით, რამდენად პროდუქტიულია ასეთი ტიპის შეხვედრები? ძალიან დიდი მადლობა მაგ კითხვისათვის, ელენა. ჩვენ რამოდენიმე დღის წინ ვქონდა საშუალება ამ პროცესში მიგვიღო მონაწილეობა და ძალიან ჩვენს პარტიულ წევრებს თხოვეთ, რომ შეეტარათ განაცხადები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, რათა ჩვენ წევრებს არა, საერთოდ როგორც პროცესი არის კანონმდებლობით, ადამიანებს საშუალება ქონებოდათ, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას დაესახელებინა ადამიანები საოლქო საარჩევნო კომისიების წევრებად. ჩვენ შევიტანეთ 60 განაცხადი და არც ერთი აი იმ ადამიანთაგან, რომლებიც მათ შეიტანეს, არც ერთი არ აღმოჩნდა საოლქო საარჩევნო კომისიის წევრად. აქედან უნდა გავაკეთოთ დასკვნა, რომ კვლავ მიმდინარეობს ის მავნე პრაქტიკა, რომ წინასწარ უკვე ცნობილი არის, თუ ვინ უნდა გახდეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მტკიცებულებით, ანუ გადაწყვეტილებით, საოლქო საარჩევნო კომისიის წევრები. ამიტომ ფიქრობთ, რომ ეს არის არასამართლიანი პროცესი. ეს პროცესი ჩატარდა არასამართლიანად და უფრო მეტიც, ძირითადად ძველი ნაციონალური მოძრაობის წევრები აღმოჩნდნენ დღეს საოლქო საარჩევნო კომისიების წევრებად, უკვე დამტკიცებული ახალი ხელისუფლების მიერ დანიშნული ცენტრალური საარჩევნო კომისიების წევრად. ამიტომ ჩვენ ამ პროცესს, რა თქმა უნდა, არ ვენდობთ და მიგვაჩნია, რომ წესი თვითონ ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრების დაკომპლექტებისა, საოლქო საარჩევნო კომისიის წევრების დაკომპლექტებისა, საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების დაკომპლექტებისა უნდა იქნას შეცვლილი. სხვანაირად ჩვენ გვეყოლება მსაჯი, რომელიც თავად მონაწილეობს არჩევნებში და ის აუცილებლად დაუჭერს მხარს თავის მონაწილე პარტიას ამ არჩევნებში და ვფიქრობ, აი ეს არჩევნებიც არ იქნება არასამართლიანი, ეს არჩევნებიც იქნება არასამართლიანი, არათავისუფალი და ის განცხადებები, რომელსაც აცხადებს პრემიერ-მინისტრი, რომ წინ გადაიდგა ნაბიჯი რაღაც ვირტუალური თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისგან, არის წყური და კვლავ მოხდება ნაციონალური მოძრაობის დროინდელი პერიოდის მსგავსად გაყალბებები ხელისუფლების პარტიის სასარგებლოდ. მადლობთ ბატონ როინ, თქვენ ვეთანხმები აბსოლუტურად ალეკოს. არამარტო მახინჯი ფორმით წარიმართა ეს პროცედურა, არამედ არც მალავენ ადგილობრივი საოლქო საარჩევნო კომისიის წარმომადგენლები, ხელმძღვანელები, რომ
საოლქო საარჩევნო კომისიის მიერ უბნებზე დასანიშნ პირთა კონტინგენტი შეირჩა გამოცდილი კადრები, თუ ასე ამბობენ, და ამ გამოცდილებაში გულისხმობენ ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროს საარჩევნო კომისიაში მონაწილე პირთა მოძიებას. უნდა გითხრათ, რომ ეს ადამიანები, ამ ადამიანთა უმეტესობა, არათუ თავისი ინიციატივით მივიდა და შეიტანა საბუთები, უკავშირდებოდნენ მათ საოლქო საარჩევნო კომისიიდან და სთავაზობდნენ კონკურსში მონაწილეობის მიღებას. ამ დროს ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც კარგად ფლობს საარჩევნო ტექნოლოგიებს, მონაწილეობა აქვს მიღებული, მათ შორის ბოლო არჩევნებთან დაკავშირებულ ამ პროცესებში, აღმოჩნდა ამ ადგილების მიღმა აღმოჩნდნენ სრულიად უსამართლოდ. ერთადერთი გარემოება, რასაც ამ კონკურსის შედეგებს, რითაც კონკურსის შედეგებს ამართლებენ, ეს არის, რომ გაზიარებული იქნა გამოცდილება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ კომისიის წევრთა გამოცდილება ნამდვილად რომ ყოფილიყო შესწავლილი, ძალიან ბევრი მათგანი არათ კომისიის წევრად არ დაინიშნებოდა, იძულებული იქნებოდა საკითხის შემსწავლელი პირი, ვის საბუთები გადაეცა სამართალდამცავი ორგანოებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მათგანი უშუალოდ იყო მონაწილე არჩევნების პროცესში, დაშვებული დარღვევების, უბრალოდ იყვნენ დამრღვევები და იყვნენ გამყალბებლები. რაც შეეხება ჩვენი აქტივის სურვილს, რომ მათ შორის ხალხის პარტიის წევრთა სურვილს, რომ მიეღოთ კონკურსში მონაწილეობა, ამას ნამდვილად ჰქონდა ადგილი და ისევე როგორც ალეკომ თქვა, არასაპარლამენტო ოპოზიციის შემადგენელი პარტიებთან დაკავშირებული პირების შემთხვევაში, ხალხის პარტიის შემთხვევაშიც არც ერთი განაცხადი, რომელიც ხალხის პარტიის წევრს ჰქონდა შეტანილი და მისი დაკმაყოფილების და დანიშვის შემთხვევაში იგი, რა თქმა უნდა, კანონით დადგენილი წესით და ფარგლებში შეწყვეტდა პარტიულ აქტიურობას, არც ერთი მათგანი არ დაკმაყოფილდა. ხლა აქ არის მეორე საკითხი. საარჩევნო კომისიის წევრებს ნიშნავენ დანიშნვის უფლების მქონე სუბიექტები, ესენი არიან ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება და დარჩენილი პროფესიონალური ნიშნის დასანიშნი წევრები, ეს შედის საოლქო საარჩევნო კომისიისა და ცენტრალური საარჩევნო კომისიის კომპეტენციაში. და ჩვენ მივიღეთ ის, რომ არც ერთი პირი, რომელიც დადებითად იყო განწყობილი ოპოზიციის მიმართ, არ აღმოჩნდა კომისიაში, ანუ 100%-ით მივიღეთ ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის მიერ დაკომპლექტებული კომისია ყოველგვარი პროფესიონალური ნიშნის, პროფესიონალიზმის გარეშე. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის წევრების დაკომპლექტებას, ეს აბსოლუტური სიმართლეა, ვინაიდან ის ადამიანები, ვინც ნაციონალური მოძრაობის სასარგებლო წინაარჩევნებში აყალბებდნენ არჩევნებს, შემდეგ პორტირებული იქნენ ქართულ ოცნებაში და სამისად იმ გამოცდილების მიხედვით ქართულმა ოცნებამ დანიშნა და გასაგებია, რისთვისაც დანიშნეს და ამზადებენ ამ სიტუაციას და ამ ადამიანებს. მადლობთ. 1 მაისს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ამ მომჩეველთა შესახებ უკვე განახლებული მონაცემები მიიღო, რომელთა ელექტრონული ვერსია სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტომ ხელმძღვანელმა მიაწვა და ამ მასალებში ჩვენ ვხედავთ, რომ 3.5 მილიონზე მეტი ამ მომჩევლის მონაცემებია. თქვენი აზრით, რამდენად სანდო იქნება ეს სიები? სიები, რომ სანდო არ იქნება, ამის მტკიცებულება არის ის, რომ მე რამოდენიმე სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან ერთად ვიმყოფებოდი სერვისების სააგენტოში, სადაც მიმდინარეობს სიების გადამოწმების პროცესი, სიების სურათების დადარების პროცესი და მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი სამუშაო გაწია ამ ადამიანებმა, თვითონ ხელმძღვანელობა, დადარების ხელმძღვანელობა ამბობს, რომ ეს არ არის ბიომეტრია, ეს არ არის ბიომეტრიული დადარების პროცესი და ამბობს, რომ ეს არ არის სრულყოფილი ვარიანტი. აღმოჩნდა უფრო მეტიც, ჩვენ ხშირად ვაკრიტიკებთ კაციტატის კომისიას და აღმოჩნდა, რომ 60,000-ით მეტი კიდევ არის სიაში ადამიანის შესაყვანი. ანუ ფიქრობ, რომ ხელისუფლება დაადგა ნაციონალური მოძრაობის გზას, რომ კიდევ უფრო გაზარდოს სიები და ამით ერთგვარად შეძლოს არჩევნებში მოიპოვოს უპირატესობა. აი ამ მკვდარის სულებით, ამ მკვდარის სულებით. მე ძალიან დიდი ხანია ამ პროცესში ვარ, რა თქმის მე-4 საუკუნე არის ჩართული ვარ ამ პროცესში და ასეთი ტიპის უწიფრობა მე არ მინახია. ადამიანები, რომლებიც მოვიდნენ ხელისუფლებაში, გაბერილი სიების, გაყალბებების, პროტესტის ხარჯზე, დღეს თავიდან იქცნენ აი ამ გაყალბებების მებაიერ აღტრეებად.
ანუ მათ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მოეწონათ ეს პროცესი, თუ როგორ ხდება არჩევნების გაყალბება, თუ როგორ ხდება ხელისუფლებაში დარჩენა გაყალბებული არჩევნების გზით. მთლიანად ყველა ხელისუფლების მოვლენა ეს იქნება საპარლამენტო ხელისუფლება, საპრეზიდენტო ხელისუფლება, ადგილობრივი ხელისუფლება. ანუ მთლიანად ხელისუფლების დაკავება და მიმაჩნია, რომ ეს ქვეყნისათვის არის ძალიან ცუდი. ფიქრობ, მე მინდა მოუწოდო თქვენი ტელევიზიის, თქვენი ეთერით, ჩვენ მოსახლეობას, რომ თქვენი სიკეთისათვის ყველაზე კარგი იქნება, რომ ხარი დაუჭიროთ არასაპარლამენტო ოპოზიციას. დღეს ხელისუფლება ამბობს, რომ მომეცით მთელი ძალაუფლება, რომ მე განვახორციელო ის სეკრეტები, რომელსაც ადამიანები ითხოვენ. იმიტომ რომ მათ არ ყოფნით არც საპარლამენტო ხელისუფლებაში ყოფნა, არც საპრეზიდენტო ხელისუფლებაში ყოფნა და კიდევ უნდათ ადგილობრივ ხელისუფლებას. და მიმაჩნია, რომ ამ ხელისუფლებამ ქართულმა ოცნება, თუ ჩაიგდო ხელში ადგილობრივი ხელისუფლებაც, ეს იქნება ნაციონალური მოძრაობის განმეორება და თქვენი სიკეთეები არ იქნება ამ ქვეყანაში განხორციელებული. ამიტომ მოგიწოდებთ, არჩევნები ძალიან რთული პროცესია და ურნასთან მისვლის დროს გაითვალისწინეთ ერთი მარტივი ჭეშმარიტება. თუ თქვენ მხარს დაუჭერთ არასაპარლამენტო ოპოზიციას, ადგილობრივ ხელისუფლებაში თქვენ გეყოლებათ ძალები, რომელიც იქნება თქვენი ინტერესების დამცველი. და ხელისუფლების გაყოფის პირობებში ადამიანის უფლებები, ადამიანების საჭიროებები დაცული იქნება და გადაწყვეტილი, ვიდრე თუ ერთიანად დღეს ქართული ოცნება მოიპოვებს ძალაუფლებას. არა აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ამ შემთხვევაში ხელისუფლებაში, ნაციონალური მოძრაობა თუ ქართული ოცნება. ამიტომ მე მინდა უთხარო, აი ამ მთელი ნიუანსების გამო, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობ და ძალიან დიდი მადლობა ელენეს, რომ აი ესეთი მნიშვნელოვან საკითხებზე კითხვებს ვამ თქვენ. საჭირო არის, რომ ჩვენ როგორმე მოახერხოთ ამ არჩევნებზე ხელისუფლების დანაწილება და არ აღმოჩნდეს ერთი სახელისუფლო ძალის ხელში, როგორც საპრეზიდენტო, ისე საპარლამენტო და ისე ადგილობრივი ხელისუფლება. ბატონო, ვიდრე თქვენც დაამატებდეთ ჩვენ მაყურებელი დაგვეკავშირდა, რომელსაც საარჩევნო სიებზე აქვს სწორედ შეკითხვა და მოუსმინოთ მას. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? ეს დამაინტერესებს, აი ადამიანი, რომელიც ამბეწერება მისამართიდან ეხავითიც, რომ პირველ მაისს უკვე ახალი შეებს გამოსატანდა, ხო? და აი ამ პერიოდის მერე ვინც ჩაეწერება სხვა მისამართზე, არის თუ არა შესაყვანი ესეთი ადამიანი სიაში? Да შეიძლება მთელი საქართველოს მასშტაბით იყოს 50000 და 60000. ასე რომ იმის ლაპარაკი რომ ხალხს ზედმეტად მიაწერენ, იმიტომ რომ ხელისუფლებას ეს სჭირდება, თქვენ თქვენი 0.1%-ის მოპოვებისთვის დემაგოგია სჭირდებათ, რაღაცა უფრო რეალური მოიქცე და არ უნდა. ესე იგი, მე ამ სპენდელსაც გამინდა უპასუხო, მაგრამ დავიწყებ იმით, ეს უფრო არ არის მნიშვნელოვანი. დავიწყებ იმით, რომ ხელისუფლების ქართული ოცნების დამოკიდებულება ამორჩეველთა სიისადმი არის ზუსტად ორმაგი სტანდარტი. ქართული ოცნებაში შემავალი პარტიები, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში არიან, იყვნენ პარტიები, რომლებიც აცხადებდნენ, რომ არაფერი არ უდგა წინ ბიომეტრიული სიების გაკეთებას. ბიომეტრიული სია, ეს არის იმგვარი ტექნიკური მახასიათებელი სიისა, რომელიც გამორიცხავს ნებისმიერი სახის გაყალბებას. რაც შეეხება იმას, რომ ვერ გაკეთდა ბიომეტრიული სია, გასაგებია ვერ გაკეთდა ბიომეტრიული სია, მაგრამ მე როგორც ამ ქვეყნის ერთი მოქალაქე, რიგითი ამორჩეველი, უნდობლობას ვუცხადებ ხელისუფლების მიერ წარმოდგენილ სიას ერთი რამის გამო. მე ხელისუფლებამ ვერ დამანახა, ვერ დამარწმუნა, რომ მან ამორჩეველთა სიებთან მიმართებაში იმუშავა, მან მუშაობის ეს პროცესი ვერ წარმოადგინა იმგვარად, რომ ადამიანების ეჭვი სიების ობიექტურობასთან დაკავშირებით და სიზუსტესთან დაკავშირებით გააქროს. არის მეორე საკითხი. როდესაც ეგრეთ წოდებული მამუკა კაციტაძის კომისია მუშაობდა სიებზე, მაშინ დღევანდელი ხელისუფლების ბევრი წარმომადგენელი, მათ შორის ჩემთვის ძალიან საპატივცემულო პიროვნება თეაწულუკიანი, დასაბუთებით, დაბეჯითებით აცხადებდა და კონკრეტულ ფაქტებს აჟღერებდა იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არ შეიძლებოდა ყოფილიყო მამუკა კაციტაძის სია სანდო. სიის სანდოობის საკითხი ნიშნავს იმას, რომ სია არის ან რეალურად არსებულზე ვრცელი, ან რეალურად არსებულზე მცირე. აქ საუბარია მხოლოდ და მხოლოდ იყო და არის მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეზე, რომ საქართველოში საარჩევნო სია არის გაცილებით მეტი, ვიდრე რეალურად არსებობს ამორჩეველი. ამასთან დაკავშირებით არანაირი წინგადადგმული ნაბიჯი არ არსებობს
და პირველ ეტაპზე, როდესაც ეს სიები იქნა მიწოდებული ცენტრალური საარჩევნო კომისიისადმი, ეს სია იყო გაცილებით მეტი, ვიდრე მამუკა კაციდაძეს ჰქონდა შემუშავებული. რაც შეეხება ახალ სიას, რომელიც იქნა წარდგენილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ახალ სიასთან მიმართებაში არაფერი გარდა იმისა, რომ ფოტოსურათების დადარება მოხდა, ახალი არაფერი არ მომხდარა. და საინტერესოა ერთი რამ, თუ კი რაოდენობა რჩება იგივე, იმდენივე რამდენიც იყო, მაშინ სად არის ის მილიონამდე ყალბი პირადობის მოწმობა, რომელთან დაკავშირებითაც სახელმწიფო ოფიციალურად სისხლის სამართლის დევნას ახორციელებს კონკრეტული პირების მიმართ, და ვინ არიან ეს პირები, თუ ეს პირები იყვნენ განმეორებული სიაში, შესაბამისად ამდენით ნაკლები სია უნდა ყოფილიყო წარდგენილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ხოლო თუ ეს პირები ნამდვილად არსებობდნენ, მაშინ რასთან დაკავშირებით მიდის სისხლის სამართლებრივი დევნა და ვის ატყუებენ და რატომ ატყუებენ. ხოლო რაც შეეხება მსმენელის განცხადებას, მე პირველ რიგში ამ მსმენელს მინდა ვურჩიო, სერიოზულად რა თქმა უნდა არ უპასუხებ, 0.00 რაღაცა მიასი ათასები, რაც თქვა, რამდენი ხმა არის ერთი თუ აქვს გამოთვლილი, და ვურჩევ, რომ ზოგადად ასეთ თემთან მიმართებაში სერიოზულები იყვნენ, თუ საერთოდ არის სერიოზული ეს ადამიანი. მადლობა. მე მინდა უპასუხო, მე ცოტა სხვანაირად როინის განსხვავებით. Ну я ადამიანს ეტყობა გულშემატკივარია და მისი გულანთებული ის იყო შემოსვლა და მიმაჩნია, რომ როდესაც მარტივი აი დასავლური ცივილიზაცია, მე ახლა პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ ამერიკელები ჩვენ ვერ ჯობნიან. Რა ხშირად ამბობენ, რომ აი ქართველები რა ვართ, აი საქართველოში მცხოვრები სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები ქართველ. არც ევროპელები ჯობია ჩვენს და არც ამერიკელები, ოღონდ აი ამ რთულ პროცესში, რასაც არჩევნები ჰქვია, ისინი მარტივად იღებენ გადაწყვეტილებას. მაგალითად, როდესაც პრეზიდენტი ყავთ ამერიკელებს, დემოკრატი, კონგრესში რესპუბლიკელები იმარჯვებენ. ანუ ამით ერთგვარად ახდენენ ისინი დაბალანსებას, რომ მათი მხარდამჭერი ვიღაცა იყოს, ადამიანის მხარდამჭერი ვიღაცა იყოს წარმომადგენლობით ორგანოში. აღმასრულებელ ხელისუფლებაში თუ არის, ანუ დემოკრატი, წარმომადგენლებში რესპუბლიკელები და პირიქით. და ევროპაშიც ეს ხდება, გერმანიაში მაგალითად, თუ სოციალ-დემოკრატები არიან პარლამენტში, არა? ქრისტიან-დემოკრატებს აძლევენ ხმას ადგილობრივი ხელისუფლების არჩევნებში. ეს არის ადამიანის ერთგვარი დაცვა. ამიტომ ამ ქალბატონს მე მინდა თხოვო და როგორც აი ალიკო შალამბერიძე, მაგრამ როგორც არასაპარლამენტო ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი, არა, მაგრამ როგორც არჩეული ადამიანი ალიკო შალამბერიძე, ურჩიო მინდა, რომ თუ ჩვენი სიკეთე გვინდა, რახან ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება, ხმა უნდა მივცეთ არასაპარლამენტო ოპოზიციას, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა არის დისკრედიტირებული ორგანიზაცია, რომელიც არ შეიძლება იყოს ოპოზიცია. კრიმინალი არ შეიძლება იყოს ოპოზიცია. ამიტომ პოლიტიკური ცხოვრება საქართველოში რომ წავიდეს ნორმალურად, რომ წავიდეს თითეული ჩვენი მოქალაქეების ინტერესების დასაცავად, მაშინ საჭიროა ხმამაჩოთ არასაპარლამენტო ოპოზიციას, რომ ჩვენ როგორც ამ დროს მოქალაქე ვართ, აი სად ქალბატონი რომელმაც დარეკა, არა, რომ ჩვენი უფლების დამცველი ვიღაცა იყოს სახელმწიფო სტრუქტურებში, ამიტომ უნდა მივცეთ ხმა არასაპარლამენტო ოპოზიციას. თუ ეს ადგილის დაიკავა ქართულმა ოცნებამ, ჩვენ როცა გავუჭირდება, ჩვენი მხარდამჭერი არავინ არ იქნება. ამიტომ აი ეს სრული გადაწყვეტილება უფრო აი ამ კუთხით განვიხილოთ და მივცეთ ამას ნორმალური ცივილიზებული ხასიათი და ჩვენ ვერავინ არ დაგამართლებს ამ ქვეყანას. ჩვენ სათარში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ჩვენ განვაგრძობთ საუბარს. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა ხალხის პარტიას. არ გადართო, ჩვენს მომავალს დაბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერშია. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა ხალხის პარტიას და ჩვენი სტუმრები არიან ხალხის პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი, ხარაგაულის რაიონის გამგებლობის კანდიდატი როინ ხიჯაკაძე და თავისუფალი საქართველოს გენერალური მდივანი ალექსანდრე შალამბერიძე. ჩვენ არჩევნებზე ვსაუბრობთ. თითქმის ყველა პოლიტიკურმა სუბიექტმა უკვე წარადგინა თბილისის მერობის კანდიდატი და ბუნებრივია კითხვა, რომელიც აინტერესებს მაყურებელს, თქვენ ვის დაუჭერთ ბატონ როინ, ანუ ხალხის პარტია ვის დაუჭერს მხარს? ცალსახად და მარტივად გეტყვით, ხალხის პარტია თბილისში მხარს დაუჭერს კახა კუკავას და ხალხის პარტიის აქტივი მაქსიმალურს გააკეთებს იმისათვის, რომ ამ კანდიდატმა მიაღწიოს იმ წარმატებას, რასაც ყველა ველოდებით, ეს არის კახა კუკავას გამარჯვება თბილისში.
ბატონო ალეკო კახაკუყავამ უკვე აქტიური საარჩევნო კამპანია დაიწყო. რაზე აგებული მისი წინასაარჩევნო კამპანიის პრიორიტეტები, პროგრამული პრიორიტეტები და ესეთ მარტივი კითხვა მაყურებლისთვის, რატომ უნდა დაუჭიროს მან მხარი კახაკუყავას არჩევნებში? დიდი მადლობა ელენე ამ კითხვის დასმისათვის. ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული რამოდენიმე პრიორიტეტი, რომელიც გვინდა განხორციელოთ. თბილისელებ მათ არ იცით, რამდენი არის თბილისის ბიუჯეტი და როგორი ხარჯება ეს ბიუჯეტი. მინდა გითხრათ, რომ ეს არის 800 მილიონი თბილისის ბიუჯეტი, 2015 წლის ბიუჯეტი არის 800 მილიონი და ეს იხარჯება, მაგალითად, გაისართ, იმართება ახალგაზრდული თამაშები, 60 მილიონი ამ საქმეში იხარჯება, რომელიც არავინ არ იცის თუ რატო იმართება, როგორ იმართება, რა ხდება, როგორ რა ეკონომიკური შედეგები შეიძლება მოიტანოს, რა სპორტული შედეგები უნდა მოიტანოს. მინდა თქვა, რომ ჩვენი მთავარი აქცენტები იქნება გადატანილი პირველ რიგში უმუშევრობის პრობლემის გადაწყვეტაზე ქალაქ თბილისში. მინდა გითხრათ, რომ უკვე 2014 წლის ბიუჯეტში კახა კუკავას ინიციატივით, კახა იცით, რომ საკრებულოს წევრი არის, კახა კუკავას ინიციატივით არის გადაწყვეტილება მიღებული, 10 მილიონი არის ჩადებული მცირე ბიზნესის დასაწყებად. ჩვენი ადამიანებისათვის და ამ 10 მილიონში ეს რომელიც ცეცხლი იქნება, არ არის აუცილებელი, რომ შენ რაღაც ბინაჩადო, რომ ეს ცეცხლი აიღო. და ეს ძირითადად განკუთვნილი არის სამრეცხაოების, სალონების გასახსნელად. ანუ საშუალება ექნება ადამიანებს, რომ დაიწყონ ბიზნესი. ანუ სტარტაპისთვის რაღაც თანხები თბილისელებისთვის არის. კახა კუკავას მერად მოსვლის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს თანხები გაიზრდება. გაიზრდება, რომ ჩვენს ქალაქში ადამიანებს ჰქონდეთ საშუალება ნორმალური ცხოვრებისა. მეორე საკითხი ეს არის, რომ ისტორიულ და ეკოლოგიურ ადგილებში შეწყდება მშენებლობები. ვაკის პარკში, იპოდრომზე. ანუ ისეთ ადგილებში, სადაც ჩვენი სასუნთქი, ჩვენი ჯანმრთელობის კერა არის, იქ მშენებლობები აღარ იქნება. ასევე მონოპოლიზაცია, მონოპოლიებს მოქმედების არეალი შეუძლებათ. გაუქმდება სიტი პარკი და ის გადასახადი, რომელიც ძიმეთვითად აწევს ქალაქ თბილისის მოსახლეობას, ეს არის 50 ლარიანი პარკირების გადასახადი და სამაგიეროდ არაფერი არ კეთდება. სამარშრუტო ხაზებზე არის მონოპოლია და გაუქმდება მონოპოლია, რომლის გამოც 80 თეთრი არის ჩვენი თბილისელების გადასახადი, მგზავრობის გადასახადი. ანუ მონოპოლიები გაუქმდება ამ სფეროშიც და აი ეს ყველაფერი ქალაქის ბიუჯეტის ხარჯზე, რაც ეხება მაღალსართულიანი პარკინგების გაკეთება, მიწისქვეშა პარკინგების გაკეთება, საცობების მოწესრიგების საკითხი, ეს ყველაფერი წავა ქალაქ თბილისის ბიუჯეტიდან და არ იქნება ამ ფულის წართმევა ისედაც გაჭირებული ჩვენი თბილისელებისათვის. ასევე დიდი ყურადღება მიექცევა პოლიკლინიკების დაბრუნებას მუნიციპალურ საკუთრებაში, სკოლების დაბრუნებას მუნიციპალურ საკუთრებაში, რომელიც ერთლარად და ძალიან მცირე თანხად არის მიყიდული ვიღაც ტიპებზე, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის წევრები ან ახლობლები იყვნენ, და ჩვენი ბავშვები კიდევ 60 და 50 ბავშვი არის ერთ კლასში მოხვედრილი, ანუ სწავლის პროცესი არ არის იმ დონეზე და შეუძლებელია აი ესეთი დიდი რაოდენობის ბავშვებში, რომ ნორმალური სწავლის პროცესი იყოს, სკოლების რაოდენობა გაიზარდოს. ასევე ბაღ-ბაღების რაოდენობა გაიზარდება და ამით ჩვენ საშუალება გვექნება იმის, რომ ქალაქელებს ნორმალური ცხოვრების საშუალება ჰქონდეს და ეს ყველაფერი იქნება გამოყენებული ჩვენი ბიუჯეტიდან. და კიდევ მთავარი სიახლე, მე ახლა არ მაძლევს საშუალებას ჩვენი დრო, რომ ყველა ჩამორთვალო, მაგრამ მთავარ ნიუანსზე გავაკეთებ ჩვენს განცხადებას. კახა კუკავას მერად არჩევის შემთხვევაში და ჩვენი საკრებულოს მუხლის შემთხვევაში იცით, რომ ხშირად არის ტელევიზიით გადაცემები, რომ დავეხმაროთ პატარა დავით, პატარა ლუკას, პატარა ელენეს, რათა გადავარჩინოთ მცირე ავადმყოფობისგან დასნეულები ბავშვები. და ლარლას აგროვებენ, თხოვენ მაგთიზე გადმორიცხვას, ჯეოსაზე გამ ყველა ავადმყოფობის დაფინანსების ჩვენი მომავალი თაობის გადასარჩენად თბილისის ბიუჯეტი აიღებს თავის თავს და აღარ იქნება ეს მათხოვრობა და შეწუხება მშობლებისა, რომ მათ თავიანთი პირმშოები გამოგრიჯონ სიკვდილს.
აი ეს არის მოკლედ ის ჩამონათვალი და ის პროგრამა, რომელიც კახაკუკავას მხარდაჭერისათვის არის საჭირო და ჩვენი მოსახლეობის სიკეთეებისთვის არის განკუთვნილი. მადლობა ბატონო, როინ თქვენ ხარაგაულის გამგებლობის კანდიდატი ბრძანდებით, რა არის ის ძირითადი პრობლემები, რომელიც მოსახლეობას აწუხებს და რაზე არის აგებული თქვენი საარჩევნო პრიორიტეტები ამ შემთხვევაში? მინდა გითხრათ, რომ ხარაგაულში ნებისმიერი რაღაც ადამიანს ჭირდება ყოფაცხოვრებისათვის არის პრობლემა. და ამასობაში ადგილობრივი ხელისუფლების დღევანდელი პოზიცია არის ის, რომ ცენტრალური ან მუნიციპალური განვითარების პროექტებიდან გაკეთებული საქმის კვალდაკვალ დადის რაიონის ხელმძღვანელობა და საზოგადოებას ეუბნება, რომ ეს გაკეთდა და კიდე ბევრი რამ გაკეთდება. ანუ ხდება ის, რომ ფაქტიურად რაიონში ადგილობრივი ხელისუფლება არაფერს მნიშვნელოვანს და ხელშესახებს არ აკეთებს და რაიონის ბიუჯეტის 2/3 იხარჯება ხელფასებსა და პენსიებზე. ჩემი მიზანი არ არის აგრესიული საარჩევნო კამპანიის ჩატარება, მაგრამ ის, რომ ადგილობრივი ხელისუფლება, ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობის დროინდელი ქართული ოცნების ხელის ადგილობრივი ხელისუფლებაც მხოლოდ ან მხოლოდ ხალხს ატყუებს, აბოლებს და ასე შემდეგ. პირველი რაც უნდა შევცვალო და რაც მინდა შევცვალო და რასაც აუცილებლად შევცვლი არის ის, რომ ხელფასებსა და პრემიებზე გათვალისწინებული თანხა თანხის 90%, იმიტომ რომ ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც დარჩება, ხელფასის გარეშე ვერ იქნება, ეს თანხა იქნება მიმართული სოციალური პროგრამების განხორციელებისაკენ და პირველი, რასაც გავაკეთებ, ეს იქნება პენსიებზე დანამატები რაიონში, უმწეოთა დახმარებებზე, რასაც ცენტრალური ხელისუფლება აფინანსებს, ასევე მასზე დანამატი და საერთო ჯამში პენსიებსა და დახმარებებზე დანამატი რაიონის ბიუჯეტის იმ შესაძლებლობის ფარგლებში, რაც არსებობს და დათვლილი მაქვს, იქნება პენსიის 50% და ამ შემწეობების 100%. მეორე, რაც აუცილებლად უნდა გაკეთდეს რაიონში, ეს არის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. პირველ რიგში მხედველობაში მაქვს გზები, რაზეც მხოლოდ და მხოლოდ ჯერჯერობით ზრუნავს მუნიციპალური განვითარების ფონდი, ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ადგილობრივი ხელისუფლების სამწუხაროდ იმ პირობებში, როდესაც რაიონის ბიუჯეტის 75% ხარჯავს ხელფასებსა და პრემიებში, რაიმე ხელშესახების გაკეთება არ შეუძლია. გულისხმობ მას, რომ იმ წირი დაფინანსების ფარგლებში, რასაც რაიონის ხელისუფლება ამ პრობლემის მოსაგვარებლად იმეტებს, ხდება მხოლოდ და მხოლოდ უხარისხო შეკეთება, ისედაც დანგრეული და მოუწესრიგებელი გზების და შესაბამისად სხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაც. და მთავარი პრობლემა, რაც რაიონის მოსახლეობას აწუხებს, ეს არის ხვნათესვის და მოსავლის აღებასთან დაკავშირებული პრობლემები. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ცენტრალურმა ხელისუფლებამ გაჟღერებული დაპირებები, ასე ვთქვათ, ნახევრად შეწყვიტა, გულისხმობ იმას, რომ სასოფლო სამეურნეო სამუშაოების დაფინანსება გასულ წელს იყო ხელისუფლების მიერ ვაუჩერებით განხორციელებული. მიმდინარე წელს ეს, ასე ვთქვათ, ვაუჩერებით ამ საქმიანობის განხორციელება დაფინანსდა ნახევრად, ანუ შარშანდელის გასულ წელთან შედარებით ნახევარი იქნა ფინანსურად ფინანსები გამოყოფილი. მომავალ წელს რა იქნება, არავინ არ იცის. და იმ პირობებში, რა პირობებშიც არის რაიონის ბიუჯეტი, მე ვაპირებ და მოხდება ისე, რომ სასოფლო სამეურნეო სამუშაოები იქნება დაფინანსებული, ასევე იქნება დაფინანსებული და ამის შესაძლებლობაც არსებობს მოსავლის აღება და რეალიზაცია, რამდენადაც ეს ხარაგაულს ჭირდება. ხსენებათ, ხარაგაული არის წირმოსავლიანი რაიონი და იქ, ასე ვთქვათ, მოსავლის გასაღების პრობლემები არ არსებობს. და კიდევ ერთი, რაც აუცილებლად უნდა მოხდეს და უნდა შეიცვალოს იმ შემთხვევაში, თუ მევიქნები გამგებლად არჩეული, დღევანდელი სიტუაცია, როდესაც გამგეობის საჯარო მოხელეები განცხრომაში არიან და აბსოლუტურად არაწუხებთ არაფერი, გარდა იმისა, რომ დილით სამსახურში მივიდნენ და საღამოს სამსახურიდან სახლში წავიდნენ, ეს განცხრობა დამთავრდება და ყველას ეცოდინება, რომ საჯარო სამსახური არის ხალხის სამსახური და ეს არ არის პირადი კეთილდღეობის მოწყობის რაიმე საშუალება, არც იძლევა ამის საშუალებას ეს სამსახური, არც უნდა იყოს ასე და ყველამ უნდა იცოდეს, რომ
თუ უნდა ბევრი სამსახური და სამუშაო უნდა ეძებოს სხვაგან და არა იქ, სადაც ხალხის ფულია და ხალხისთვის გასანაწილებელი ფულია. მადლობა ბატონო ალიკომოდი, შევახცანოთ მაყურებელს. თქვენ როგორ აპირებთ პირადად ამარჩევნებში მონაწილეობის მიღებას და სად იყრით კენჯს? მე ვაპირებ, რომ საკრებულოში მივიღო მონაწილეობა, საკრებულოში გავიდე. რამოდენიმე ვარიანტი არის ახლა ჩვენთვის. ვინც ვართ ლიდერები, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ როგორ გადავანაწილებთ ჩვენ რესურსებს და ამიტომ მიმაჩნია, რომ საკრებულოში გასვლა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ეს იქნება ვაკის რაიონი, იქნება ისნის რაიონი, იქნება გდანის რაიონი, იქნება თუ სხვა მაჟორიტარული ოლქი თბილისში სიასთან ერთად იქნება ჩვენი საბრძოლველი. მინდა ჩვენს ტელემაყურებლებს გამოვიყენო თქვენი ეთერი, თუ ამის ნებას დავთავოთ. ქალბატონო ელენე, რომ ჩვენი ნომერი ბიულეტენში იქნება ნომერი პირველი არასაპარლამენტო ოპოზიციის, იქნება როგორც მერობის კანდიდატის, კახაკუკავას, ასევე იქნება მაჟორიტარული კანდიდატის, სხვადასხვა ოლქში სხვადასხვა იქნება და ასევე სიის. და ის პროგრამა, რომელიც მე ჩამოთვალე, მოკლედ და კიდე უფრო მოგვიწევს ჩვენ სხვადასხვა ეთერებში, ამ პროგრამის კიდე უფრო გაშლა, ჩვენ შევეცდებით, რომ წარმატებას მივაღწიოთ საკრებულოშიც, მერობის კანდიდატთან ერთად. მიმაჩნია, რომ აი ეს მარტივი გადაწყვეტილება, რომელიც მე ვთქვი, რომ თუ ხელისუფლებაში, ანუ საკანონმდებლო ხელისუფლება, სამთავრობო ხელისუფლება, აღმასრულებელი ხელისუფლება და საპრეზიდენტო ხელისუფლება ერთი პარტიის ხელშია, ჩვენი მოქალაქეების საკეთილდღეოდ უკეთესი იქნება, თუ ისინი მხარს დაუჭერენ არასაპარლამენტო ოპოზიციას და ადგილობრივ ხელისუფლებაში არასაპარლამენტო ოპოზიცია იქნება როგორც ჯანსაღი ოპონენტი სახელისუფლო ძალისა და ამ ჯანსაღ ოპონირებაში ადამიანების სიკეთეები გამოჩნდება. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ეს ბრძოლა არის სერიოზული ბრძოლა და რაც შეიძლება უნდა გავამარტივოთ გადაწყვეტილების მიღება. არ უნდა ავყვეთ ცნობას, როცა ღარიბაშვილი გამოდის და იძახის, რომ ჩვენ ვერ ვაკეთებთ ვერაფერს, ვერ ვახორციელებთ ვერაფერს, ვიდრე არ გვექნება ადგილობრივი ხელისუფლება ჩვენ ხელში. მიმაჩნია, ეს არის მოტყუება თქვენი, ჩემო საყვარელო მოქალაქეებო, ჩემო საყვარელო ამორჩევლებო, მეგობრებო, ნათესავებო, როდესაც მთელი სახელისუფლო სტრუქტურის დაკავება უნდა ხელისუფლებაში მოსულ ოცნებას. ეს არის განმეორება ნაციონალური მოძრაობისა, სააკაშვილის ესე იძახოდა. თუ მე არ მექნება საკონსტიტუციო უმრავლესობა პარლამენტში, თუ არ მექნება მე აღმასრულებელი ხელისუფლების სრული მონოპოლიზაცია, თუ არ მექნება ადგილობრივი ხელისუფლების სრული მონოპოლიზაცია, მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ და რაც გააკეთა, ყველამ ერთად ვნახეთ. ანუ იგივეს, როდესაც ამბობს ქართული ოცნება და მისი პირველი პირი პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი, ეს არის მოტყუება, მათ ძალაუფლება მეტი არ ჭირდებათ, საკმარისზე მეტი ძალაუფლება აქვს. ეს რომ ჩვენ არ დაუშვათ, პროფესორები გაიდგას და ჩვენ მოგვადგეს მერე მოკვლას, წაგვართოს სამუშაო ადგილები. რუსთავში მაგალითად უკვე დაიწყო ქართულმა ოცნებმა და წაართვა სამარშრუტო ხაზის ზოლებს საკუთარი ბიზნესი. ამიტომ ვფიქრობ, რომ საჭირო არის არასაპარლამენტო ოპოზიციას დაუჭიროთ მხარი. მე ხშირად ვიმეორებ ამას, მაგრამ უნდა განსაზღვროთ, რომ თუ ჩვენ გვინდა დასავლეთისკენ სწრაფვა, დასავლეთში ეს ეკეთება. როდესაც ხელისუფლებაში არის, თქვათ, ერთი ძალა, ამერიკის შეერთებულ შტატებში, თქვათ, პრეზიდენტი არის რესპუბლიკელი, კონგრესი არის მისი ოპონენტი, დემოკრატი. ანუ ჩვენც ნელ-ნელა უნდა მივაღწიოთ ცივილიზებულ პროცესს. და ამის ერთადერთი მარტივი საშუალება არის, რომ მხარი დაუჭიროთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში არასაპარლამენტო ოპოზიციას, ნომერ პირველს, და თქვენი კეთილდღეობა იქნება გარანტირებული მინიმუმ ამ 4 წელიწადში, რომელიც არის საკრებულოს და ადგილობრივი ხელისუფლების მოქმედების ვადა. მადლობა ბატონო როინ, და ჩვენი გადაცემის დასასრულს მე ვთქვით, რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. რატომ უნდა მოვიდეს ამომრჩეველი 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე და რა კრიტერიუმებით უნდა მიიღოს მან გადაწყვეტილება თავის არჩევნებზე? პირველ რიგში ამომრჩეველმა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს იმის გამო და იმისათვის, რომ მას ხელისუფლებამ ფორმალურად შესთავაზა ადგილობრივი ხელისუფლების ხელში აღება. ეს იმას ნიშნავს, რომ ამომრჩეველმა აქცენტი უნდა გააკეთოს საკუთარ მდგომარეობაზე, საკუთარი ყოფაცხოვრების გაუმჯობესებაზე და მან უნდა გადაწყვიტოს, ვინ უკედიცის მისი პრობლემა ცენტრალურმა ხელისუფალმა თუ ადგილზე იმ ადამიანმა, ვისთანაც მას ყოველდღიური ურთიერთობა უწევს.
ამიტომ აუცილებელი არის აუჩევლის აქტიურობა, აუცილებელი არის ადგილობრივ დონეზე საკუთარი უფლებებისა და ინტერესების დაცვა და განხორციელება და აუცილებელი არის ეს საქმე მიანდოს აუჩევლმა იმას, ვისთანაც მეტი ნდობა აქვს და არა იმას, ვის უჭირავს ძალაუფლება ხელში და ვინ განსაზღვრავს ცენტრიდან ქვეყანაში ამა თუ იმ პოლიტიკურ თუ სამართლებრივ გარემოს. კიდევ ერთხელ ვიძახი, დეცენტრალიზაცია ეს არ არის მხოლოდ ფორმალური განცხადება, ეს არის განხორციელება და აუჩევლმა თავისი აქტიურობით ამას უნდა ჩაუყაროს საფუძველი და უნდა მოიპოვოს მან ადგილზე თავისი ხელისუფლება. მადლობთ, ჩვენი ეთერი დასრულებულია. მადლობას გიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის და წარმატებას გისურვებთ. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემა ეთმობოდა ხალხის პარტიას და ჩვენი სტუმრები იყვნენ ხალხის პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი, ხარაგაულის რაიონის გამგებლობის კანდიდატი როინ ხიჯაკაძე და თავისუფალი საქართველოს გენერალური მდივანი ალექსანდრე შალამბერიძე. მე ხვალამდე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის. ნახვამდის.